প্রকাশন সমরেশ্বরী ভারতী বৈষ্ণবী সেন্ট্রাবুরী কবিতা ইমানি আমার আগে গান্ধী বেশ করি বেশ ছাড়িয়া იმ ადგილზე სადაც დღეს პრეზიდენტის კანცელარია იდგა სახლი რომელშიც მე გავატარე ჩემი ადრეული ბავშვობა. მამაჩები მაშინ საქართველოს კომპარტიას ხელმძღვანელობდა. მახსოვს მის ოთახში იყო ტელეფონი, წითელი კაშკაშა, რომლის ხელისხლებაც ბავშვებს გვეგზავნებოდა. ამ ტელეფონზე რეკავდა სტალინი. ანუ აი თქვენგან განსხვავებით, როდესაც მაინც როგორც ჩვენ გამოვარკვიეთ, კი ხდებოდა ცხოვრება აი რკინის ფარდის მიღმა, არა? თქვენი შვილები უკვე ახდილი ფარდის საზოგადოებაში აღიზარდნენ და დარწმუნებული ვარ, რომ მათ ყველანაირი საშუალება მიეცით, რომ ისინი ყოფილიყვნენ თანაზიარი იმ კულტურის უფრო მეტად, რომელიც თქვა თქვენთვის უცხო ხელი იყო. და აი მაინც როგორი ამაში იყო თქვენი განსაკუთრებული წვლილი, თქვენ ან რაღაც პროგრამას, ან აღზრდის რაღაც მეთოდს დებდით მათ აღზრდის საქმეში, თუ ისინი უბრალოდ როგორც თქვენ თავის დროზე უბრალოდ თავაზობდით გარკვეულ არჩევანის თავისუფლებას? ესეთ ისინი ალბათ უარყოფენ, რომ თქვა, მაგრამ მე ვიტყვი, რომ მე რასაკვირველია ვდებდი რაღაც პროგრამას. ესე იგი, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მათი ესთეტიკა განვითარებული იყო იმ პრინციპების მიხედვით, რომელიც მე მიმაჩნდა, ესე იგი, სწორად. უფრო სწორად ისედა მინდოდა, მე საუბრებში მათთან, ან თქვათ, თუ რამეს ვაჩვენებდი, როცა ისინი ძალიან პატარები იყვნენ, არა, რაღაც შეფასებას ვაძლევდი, რა ეს კარგია და ეს ცუდია. ეს არ ვიცი კარგია საერთოდ ისკეთება თუ არა, მაგრამ მე მიმაჩნდა, რომ ესე იგი, როდესაც ადამიანს მაინც ეუბნები, რომ ეს კარგია, რაღაც რეფლექს უქმნი იმაზე, რაც კარგია. ეხლა კარგი ჩემი გაგებით იყო, რასაკვირველია, ყოველივე ის, რაც რასაც სოფლიო მიიჩნევს კარგად, ესე იგი, და მათ შორის ისეთი თანამედროვე ხელოვნებაც. აი იმ თავისუფალ გარემოში, რომელსაც გარკვეულწილად ქმნიდა, როგორც ბრძანა ბატონმა გელამ, თქვენი აღზრდისათვის მამა და დედაც, ნუ ოჯახი თქვენი, და აი სულ მუდმივად ჰქონდათ კონტაქტი აი ამ უცხოურ დასავლურ კულტურასთან, ბუნებრივია ეს ასეთ იქნებოდა, მე სამეპარება, და შედეგად თქვენ შემდგომ განსხვავებით მაგისგან პროფესიონალ შემოქმედად იქეთ ერთიც და მეორეც, და ხართ თუ არა, მე ეს მაინტერესებს, თავს მიეკუთვნებთ თუ არა აი იმ დასავლურ კულტურას, რომლის საფუძველზე აღიზარდეთ? რა თქმა უნდა, სოფლიო კულტურას ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ეხლა ეს გაყოფა რა არის დასავლური და აღმოსავლური კულტურა, გლობალურად რო წარმოვადგენთ, მე ვთვლი რომ ნაწილი ვარ, რა თქმა უნდა, სოფლიო კულტურის. როგორც თვითონ საქართველო, თუ საქართველო არის ნაწილი ევროპული კულტურის, მაშინ მეც ნაწილი ვარ იმ კულტურის, რა კულტურის ნაწილიც არის საქართველო. და ჩვენს თაობას ირაკლი მაინც რაღაც გარკვეული განსხვავებით ვთქვათ ბატონი გელას თაობისაგან, უფრო აქტიურად ქონდა გამოხატული ერთგვარი პროტესტის გრძნობა. ამის უფლება მიეცა ეთყობა ამ თაობას, ჩვენ თაობას და იმიტომ. და იყო პროტესტი ყველაფერში, შეიძლება პროტესტი ხშირად იყო იმ საკითხებში, რომელშიდაც არც იყო საჭირო ყოფილიყო აქტიური გამოხატული პროტესტი, მაგრამ ეს სურვილი, რომ რაღაცა არ გვინდა არის დამეთანხმებით და რაღაცა ახალი ჩვენი გვინდა, აი ეს სურვილი ნამდვილად იყო. და აი მე რა მაინტერესებს, რომ მაინც ეს იყო სურვილი თაობისთვის და მკვიდრების ფორმა პროტესტი, თუ ეს იყო აუცილებელი პირობა იმის, რომ რაღაც ახალი მოსულიყო და უნდა შეცვლილიყო რაღაც ახალი? ორივე ერთად, გიორგი, ყველა შემთხვევაში მე მგონია თაობისთვისაც აუცილებელი იყო რაღაც საკუთარი სიტყვა ეთქვა და
გამოჩენილი იყო და თავარი ის იყო რომ ჩვენ პრინციპიალურად ჩვენმა თაობამ შევცვალეს საერთოდ დამოკიდებულება კულტურასთან, დამოკიდებულება პოლიტიკასთან, დამოკიდებულება საერთოდ სამყაროსთან. მე მაინც ვთვლი რომ ჩვენი წინა თაობა ბევრად უფრო კომპრომისული იყო ყველა თვალსაზრისით. მაინც როგორ რომელ კონკრეტულ მიმართულებაში? Ну, აი, თლიანობაში, ისე რა, იმხელა გავლენა იყო თვითონ დაავშოთ იგივე რუსული კულტურის, ანუ საბჭოთა კულტურის იმ თაობაზე, წინა თაობაზე, ჩვენი მამების თაობაზე, რომ მაინც მათთვის ძალიან ძნელი იყო ბოლომდე ეთქვათ საკუთარი სათქმელი. მაინც მჭირდათ და ეს მე ვთვლი, რომ მაინც ეს თაობა იყო ბევრად უფრო კომპრომისული და ჩვენმა თაობამ უკვე შეცვალა არამხოლოდ ის რომ აი ჩვენი თაობა არის ესეთი გამორჩეული, არამედ ჩვენ შევცვალეთ უკვე მიმართულება, რომელიც ყოველთვის უკვე იქნება ჩამოყალიბებული. ჩვენ ვართ ქვეყანა, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ქვეყანა, ჩვენ ვლაპარაკობთ იმას, რაც ჩვენ გვინდა რომ ვილაპარაკოთ. ანუ ჩვენ მოვიშორეთ ფაქტიურად აი ეს მთელი რაღაც, ასე ვთქვათ, აი ეს სოციალისტური თუ შეიძლება ითქვას, ან საბჭოთა რაღაც ეს ფარდა მთლიანად გადავწიეთ და უბრალოდ ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ დავრჩით შიშვლები და შეგვეშინდა ამ სიშიშვლის და აი ხა იმ მდგომარეობაშია ფაქტორი. და ვიცით რა ჩავიცვათ? იცი რაშია საქმე, ჩვენ ვიცით, რომ სადღაც არის ეს ტანისამოსი და აი ამ ტანისამოსის ძიებაში ბევრი წავიდა დასავლეთში, რომ რატო მიდის ხალხი, იმიტომ ეს ფასეულობების ჩამოტანის პროცესია. ოღონდ რეალურად უკვე. აი წინათაობა სწორედ ის ქონდა, რომ ეს რაღაც ილუზიურ დონეზე იყო, მაინც იქიდან რაღაც ხმები ესმოდა, აი იმ კულტურის სადღაც ეს შორს იყო ყველაფერი. და ჩვენმა თაობამ ფაქტიურად ის შეძლო, რომ ნაწილი ჩვენი თაობის წავიდა პირდაპირ აიღო ბილეთი თვითფრინავს და გაფრინდა და ან ჩამოიტანა, ან იქ არის ეხლა და აგროვებს იმ რაღაც საგნებს და იმ ფასეულობებს, რომელსაც ჩამოიტანს საქართველოში ფაქტიურად. ჩვენ აი ამას ჩვენ საფუძველი ჩაუყარეთ ფაქტიურად ახალ საქართველოს. აი დამოუკიდებელ საქართველოს ჩაუყარა საფუძველი ჩვენმა თაობამ, სწორედ ინტელექტუალური საფუძველი. მაგრამ ამაში აი ეს სწორედ რომელიც ახლა ახსენე ირაკლი, იმ კომპრომისულმა თაობამაც ერთგვარად ხელი შეუწყო, იმიტომ რომ მას ეს ფონი არ შეექმნა, ანუ უფლება არ მოენიჭებია ჩვენთვის ამის. რა თქმა უნდა, ჩვენ უფლებას ვერ მივიღებდით ჩვენით. გეთანხმები. უბრალოდ რევოლუციის გზით არ მომხდარა, ეს მოხდა სრულიად ესეთი ხავერდოვანი გადასვლის გზით, როდესაც მოხდა ჩანაცვლება ერთი აზროვნების სისტემის მეორე აზროვნების სისტემით. მართალი ხარ, გეთანხმები, რა თქმა უნდა, ყველა თაობას მიუძღვის რაღაც წვლილი. მე უბრალოდ ვლაპარაკობ განსხვავებებზე. ბუნებრივია. მაგრამ ზე რა თქმა უნდა, ხა როგორ შეიძლება დაუკარგო იმ თაობას, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი აქვს თოდი. მაგრამ ჩვენი თაობა მაინც ხომ პიონერის ყელსახვევზე გაზრდილი თაობა არის, რამდენიც არ უნდა ვთქვათ. ეს და მე ვგულისხმობ იგივე კულტუროლოგიურ საფუძველსაც. ჩვენ ვართ ამაზე გაზრდილი და მე მეჩვენება ხანდახან შეიძლება ოცნებით ამიტომ გეკითხები რაღი, რომ ერთგვარად ნახევარ ქათამას ფორმაში ხომ არ აღმოჩნდა მაინც ჩვენი თაობა, რომელიც გაიზარდა ერთზე, მე ეს არ მოეწონა და მოუნდა სხვა და იმ სხვათ შეიძლება ბოლომდე ვერც იქცა და აი სადღაც გავეჭხილეთ. ხო და ის სწორედ ეს არის საინტერესო, იცი ჩვენ კი არ გავეჭხილეთ, ჩვენ უბრალოდ შიშვლებით, ეს შიშვლებს ამიტომ ქონდა აპარატია, ჩვენ შიშვლებით იმ ქარში, რასაც ქვია სამყარო. მაგრამ ჩვენ ვიქნით ის უნდა გაგვეძრო, იმიტომ ის არ გვინდოდა და ის უნდა გაგვეძრო. ყველა ვარიანტი უნდა გაგვეხადა. აი სწორედ აი ეს მომენტი იყო პირერთ ხელსახოვე მომენტი. საერთოდ ეს არტექსი ხარ ნამყოფი სწორედ. არტექსი ვარ ნამყოფი სწორედ ამიტომ. სწორედ ბაში ხო ბედნიერი იყო როცა არტექსი იყო. ბაში ამას ვერაცნობი. არა, მოპარეს ჯინსები და ასწავლეს სიგარეტის მოწევა. ეს იგი პარტეკი იმ დროის უკვე. მაგრამ არტექსი რო ჯინსებით იყო, უკვე სროგადი. აი, აი ეს არის შენ ჩამოტანილი სულ. აი არტექსი რო ჯინსებით შეიძლება და თოსა, ეს უკვე რაღაც აზროვნების მეთოდია. აი, გარი, ეგ იყო ნგრევა. ნგრევა, სწორედ აი ამის ნგრევა. როდესაც აი თან მარტო აი გარეგნულ ფორმაში წარმოვიდგინოთ ჯინსები და პიონერთა ხელსაფავი და არტექი ერთად უკვე ნიშნავს რაღაც ძალიან დიდ ცოლებას და ჩვენს აზროვნებას. მაგრამ ძუნებას ვერ გაუძლებს. ბუნებრივია ვერც გაუძლებს. ირაკლი, მე შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ერთი შემდგომი რეკოტა ყუბანიაშვილი ორი ადამიანი, რომელსაც ეს ერთგვარი ტერმინი ახალი დაამკვიდრა ქართულ ლიტერატურაში შეიძლება ითქვას, რომელსაც რეაქტიული პოეზია ეწოდება. მე მგონი არ ვწდები ამაში. და ნუ გამომდინარე თვით ტერმინიდან რეაქტიული რაღაცის რეაქციის
რეაქციას ალბათ წარმოადგენ, უნდა წარმოადგენ ყოველ შემთხვევაში. აი, რისი რეაქცია იყო ეს? ძალიან ბევრი რაღაცის რეაქცია იყო. და ამ რეაქციის შედეგად რა ხდებოდა? ატომური ნგრევა ყვება. ნუ ვიცი, აი, რეაქტიული ფსიქოზი. აი, შეხედოთ ეს და ჩვენ ხო ვიცით, რომ არსებობს ეს რეაქტიული ფსიქოზი, როგორც დაავადება. ანუ ეს რეაქტიულობა თვითონ არ შეიძლება მხოლოდ რეაქცია იყოს. ეს არის უკვე ფაქტიურად რაღაც მომენტში ალბათ ჩვენი რეაქცია იყოს სწორედ იმ რეაქტიული ფსიქოზისადმი. ყველაზე უფრო მაინც ეს მე მგონია, რომ ჩვენი პოზიცია იმ დროს იყო ძალიან ჩამოყალიბებული, ზუსტი. ეს იყო ფსიქოზი ომის. ეს პოეზია იყო აბსოლუტურად მიმართული ომის, ეს იყო როგორი თქვა, პაციფისტური პოეზია. და მთელი არსი ამ პოეზიის იმ დროს იყო პაციფისტური, იმიტომ რომ იმ დროს ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ შეგვექნა ეს ფასეულობები, რომელიც ადამიანს უბიძგებდა იმისკენ, რომ შეეგრძნო ის, რომ შეიძლება არიომო და მოეგო ომი. დღეს განსაკუთრებით აქტიური იქნება ეს პოეზია მაშინ. ეს იყო ჩვენი კონცეფცია მაშინ. ეს იყო მე ამას უკვე მილიონი რაღაცა მოება, წავიდა, წამოვიდა, იყო უკვე ლაპარაკი შემოტანაზე, გატანაზე, რაღაცებს რეაქციაზე ჩვენი სოციუმის, ნუ მილიონი რეაქტიული თვითონ ამას გულისხმობ სიტყვა, ამიტომ ახლა ეს დაწრულმანება. მაგრამ ეს დაპირისპირება არ იყო არსებული სადმე მაშინ. პოეზიისადმი თუნდაც ყველა შემთხვევაში იქნებოდა ეს გესმის, უბრალოდ ჩვენი აქცენტი მაინც იყო გაკეთებული მაინც ომზე იმ დროს, იმიტომ რომ ყველაზე უფრო აქტუალური იყო ჩვენთვის მაშინ იყო სწორედ რომ აი ქართველი ხალხისთვის დაგვენახებინა ის ფასეულობები, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს, რომელიც შეიძლება ადამიანს ძალადობის გარეშე მოუტანოს გარკვეული სიამოვნება. რა იყო მაშინ? იყო ფაქტურად აქცენტი ძალადობას, რომ ტელევიზორში აჩვენებდნენ, რომ აეს დაიღუპა, ეს საშინელება, ეს აბსოლუტურად ნეგატიური ტენდენცია. და რა იყო ერთ-ერთი მთავარი ლექსი, რომ რა კარგია რომ ბარათაშვილი და რა კარგია რომ ირაკლი ჩარკვიანია და კოტეყო, რა კარგია რომ აეს პოზიტივიზმის ფაქტორი რეაქტიულ პოეზიაში იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იმ დროს. და ამიტომ ეს თვითონ როგორ გითხრა ეს ტერმინიც, ეს სკოლაც თუ შეიძლება ასე დაირკვას რეაქტიული თუ ჩამოყალიბდა რაღაც, იმიტომ რომ მიმდევრები ყავდა მე ამ მიმართულებას და მე მგონია მაინც იყო ძალიან ერთხრივ ლოკალური, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა მიზანი უბრალოდ ეს, რომ აი რაღაცნაირად დაგვეთბო. მე და კოტე ამბობდით, რომ გაგვეყვანა გარკვეულწილად კანალიზაცია ქართულ მენტალიტეტში, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გაგვესუფთავებინა. ეს ძალიან სერიოზული მისია. ეს სერიოზული მისია იყო. კანალიზაცია ისეთი საკითხია. არა, იმიტომ ჩვენ რომ გადავხედეთ ფაქტიურად თელ მე-20 საუკუნის ქართულ ლიტერატურას, არ იყო გაყვანილი კანალიზაცია. ესე იგი, მიმოყრილი იყო ეს უყველაფერი, უსუფთავობაში იყო დატოვებული. ძალიან ბევრი რა, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანი მე-20 საუკუნეში იყო მივიწყებული აბსოლუტურად, ესმის გადაყრილი და იყო რამოდენიმე კაცი, რომელზეც იყო გაკეთებული აქცენტი და აბსოლუტურად გეთახმები. მილიონი ადამიანი იყო, ვინც შექმნა სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები, რომელიც აბსოლუტურად იყო მივიწყებული და აი ამის დალაგების პროცესი დაიწყო. ეს რეაქტი აი ამიტომ ამბობ, რომ ეს იყო ჩვენი თავის ეს გარდატეხის მომენტი, სადაც ჩვენ დავიწყეთ იმაზე ფიქრი, რომ პოეზიაშიაც, კულტურაშიაც აუცილებელი ამ მილების და გაიყვანეს ქვეყნის მილები. იცი რა, ჩვენ ყოველ შემთხვევაში რამდენადაც შევძელით გავიყვანეთ, მაგრამ მე უკვე გაჩნდა ხალხი, ვისაც თანდათან გძნობრო დღესაც რო გავიხედ, გამოვიხედავ, არის ახალგაზრდა პოეტები, ვინც აგრძელებს ამ მილების გაყვანას. მაგრამ ირაკლი ძალიან სწორად შენიშნეთ, საერთოდ დოდალგა გავავლოს ეს იგივე პარალელი ძალიან თავის დროზე ალბათ, როდესაც ადამიანს შეუშვეს სტანის დასაბანად, ასე რომ ვთქვათ ეს ცუდი ტერმინი ამ ლამაზ გარემოში, მაგრამ მაინც არ მიიღო ეს მაინც და მაინც დიდი სიხარულით. ასევე არ ამგონია, რომ საზოგადოებას თქვენი კარკვეული ნაბიჯები რეაქტიულ პოეზიაში და აი ამგვარი პროტესტის სახით წარმოდგენა, რომ თქვენ აი ესეთი მილი უნდა გაიყვანოთ, სადაც უნდა დაიწმინდოს და ნამდვილი კარგი ქართულ პოეზიაში და ქართულ ხელოვნებაში უნდა დარჩეს და დანარჩენი ცუდი, რაც არის აი ამ დინებამ, უნდა წაიღოს ამ მილების საშუალებით, არ ამგონია, რომ ამას შეხვედროდნენ გარკვეული სიხარულით. მაგდან მე რა მაინტერესებს ეს კი არა რომ არ შეხვდნენ, არამედ ის რა უფრო კარგია ერაყი, როდესაც ებრძვიან აქტიურად ხელოვანს ახალს ხელოვნებაში, თუ როდესაც საზოგადოება აბსოლუტურად ინერტულია აი ამ ახლისადმი, ანუ არ გიშლის ხელს, შენ აკეთე რაც გინდა, მე არ მგიშლი ხელს, არ მაინტერესებს, არ მაინტერესებს. და მეორე პირიქით, თორსა მე ბრძვის, მე უფრო აქტიურად მიჩნდება ჟინი
თვითონ კუთრის. აი რომელი ჯობია ხოლმე? იცი როგორ არის სტადიები ამან გიორგი, მანდ არ არის ესე, რომ აი ყოველთვის არის ეს პროცესი, როცა შენ ხარ იგნორირებული, მე ყოველთვის არის შენთან ბრძოლა, მე შენ კიდე ხარ იგნორირებული, ამას გადაღე, მე კიდე გებრძვია, მე გაღიარებენ და მე ჯვარს გაცვავენ აუცილებლად. ეს არის ჩამოყალიბებული სისტემა საზოგადოების. საზოგადოებამ შენ უნდა გაცვას ჯვარს ყველა შემთხვევაში. თუ ბიბლიურ თემასაც ასეც უნდა. ყველა შემთხვევაში უნდა გაცვან ჯვარს. შენ ეს იცი, როცა შენ პოეტი ხარ. შენ თანახმა ხარ იმას. ამაზე. ამ უბრალოდ შენ სპექტაკლს დგავ. აი ეს არის და დგავ სხვადასხვანაირად. ეს უკვე არის ლაპარაკი სხვადასხვა ფორმებზე. ამას უკვე სტილისტიკა, რაც გინდა დაარქვი, თანდათან ეს იქნება. და შეგრძნებები შესაბამისია. ხო, მაგრამ ეს იგნორირების ფაქტორი არის, ეს არის მთავარი ფაქტორი, როცა შენ აბსოლუტურად იგნორირებული ხარ, შენი ხმა არ ესმის, მე შენი ხმა ესმის და აღიზიანებ, მე შენ უყარდებით და მე შენ იმდენად უყარდებით, რომ შენ კლავენ. და ხო, ყოველთვის ჯვარცმის პროცესამდე მიდიხარ აუცილებლად. აუცილებლად. ესე იგი, ეს არის ხელოვანის თვით არჩევანის მომენტი და ეს გაცნობიერებული მომენტია, რა თქმა უნდა. აბარა, ყველა ნორმალური ხელოვანი, ანუ თუ ადამიანი საერთოდ ერკვევა სოფლიო კულტურაში, მან იცის ეს არქეტიპები და ის ჩახედულია თვითონ ისტორიაში, როგორც ხდებოდა, ყოველთვის ესე ხდებოდა და ყოველთვის ესე მოხდება. შენ უბრალოდ სანამ გაცლიან ლაპარაკს, შენ ლაპარაკობ შენსაც და მე უნდა შეეგუო იმასაც, რომ დიდი ხანი ფაქტიურად აღარ გალაპარაკებ. ირაკლი, რა განსხვავებით მამისგან, ბატონი გელასგან, შენ იქეცი მაინც პროფესიონალ შემოქმედად და აი ეს აბსოლუტურად სხვა ვალდებულებას შინაგანად, ახლა ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, გაკისრებს, თუ ბატონი გელა თავისთვის დაუკრავს და ეს მისია მისი მეგობრების და ამას არ აქვს ის დატვირთვა, რომ რაღაც სათქმელით მაყურებლის წინაშე წარსდგეს, ამ შემთხვევაში სრულად განსხვავდება შენი პოზიცია. ანუ შემოქმედის, რომელიც თოცა გამოდის, გამო აქვს თავისი შემოქმედება ვიღაცისათვის შესაფასებლად სამსჯავროზე, ის ასევე რაღაცას ეუბნება მას. და აი რაღაცა ეტაპზე ეს სათქმელი იცვლება. დღეს შენი სათქმელი რისკენ არის მიმართული, რას გეუბნები? რომ ჩვენ გავარკვიეთ, რითი დაიწყო ეს ყველაფერი, არა, იგივე რეაქტიულ პოეზიაში. აი დღეს რითი რას გეუბნები და რისკენ გვახედებ და რამდენად ხარ უფლება მოსილე ამისთვის? იცი რა არის, მე ამ უფლებამოსილებაზე ფიქრი ცოტა ხელოვანისთვის საერთოდ მე მგონი ძნელია, იმიტომ რომ უფლებამოსილებაზე მიუღებელი ცალკე. ხო, მიუღებელი, იმიტომ რომ შენ მოგანიჭეს ეს უფლებები, მოგანიჭეს შენ იცი რომ შენი ერთი დაუშვათ ნაზავი ხარ რაღაც გენეტიკური იგი კანდიდის მოსეთოიძესი. ეს მე უბრალოდ გძნობ იმას, რომ მე ვარ ცენტრი. მე ვარ ცენტრალური მილი ქართულ თბილისურ კულტურაში, რომელშიც გადის ის სითხე, რომელიც 21 საუკუნის უნდა გადავიდეს 21 საუკუნეში და გააგრძელოს სვლა წინ. ამიტომ ყველა შემთხვევაში მე ვგრძნობ, რომ მე აუცილებელი მოვლენა ვარ ქართულ კულტურაში. ჩემს გარეშე მე ვერ წარმოვიდგენია დაუშვათ ეს ქართული კულტურა საერთოდ. ჩვენ განშორებას როგორც სიკვდილს გულივერი დაევს და ტელეანზე როგორც ჯვარი საფლავს დაადგეს, დროითვის ყველაფერს რასაც ვერ მოვასწრებ რომ თქვა, თქვენი ზავ ყველაფერს რასაც ვერ მოვასწრებ რომ ქნა და ჩემგან დარჩენილ დაბლეთ ლათას ტომს, ბავშვები ნახავენ თუ ოდეს მე მოვიგებ ტომს ჩვენ. და ამიტომაც აქედან გამომდინარე უკვე იმაზე ლაპარაკი, რამდენად მე უფლებამოსილი ვარ, მე აღარ ვიცი რამდენად. მე ერთი ვიცი, რომ მე ვარ. შენ აუცილებლობა ხარ და არა უფლებამოსილება. აი ეს გამიჯო. მე აუცილებლობა ვარ, მე ვარ. და ამიტომ იგივე ხეთ ჩემი დაუშვით დღევანდელი კონცეფცია არის აი ამო. ამო, ეს არის მედიტაცია, შეიძლება დაარქვა ამას ლოცვა. ყველა შეიძლება სხვა. მე მინდა რომ ქართული კულტურა ამოვიდეს უფრო ზევით, უფრო დასუფთავდეს, გახდეს უფრო პოზიტიური. აი ჩემი ალბომის სათაური არის ამო, ხო, რომელიც უკვე გამოვიდა.
და სწორედ ეს მინდა მე დღეს უთხრა ქართულ ხალხს, უთხრა ჩემს მენელებს, რომ მათ აქვს შანსი ამოვიდნენ მთელი ჩვენი ინტელექტუალური ელიტა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, მთელი ჩვენი სამშობლო. არის შანსი ამის. და რაღაც ამის საფუძველი. იცნობა მხოლოდ თუ რაღაც გარკვეული ბაზა. ჩვენი ლამაზი ბუნება პირველ რიგში. რა ბუნებასთან ბრუნდებით? ხო რა თქმა უნდა. ყოველთვის ბრუნდებით ბუნებასთან, იმიტომ რომ ბუნება რჩება. Ela foi que teve da de uma relação. ბადონგელი აი თქვენ რამდენად პრობოკაციულია ის. აი მე და თაობა. იგი აი ხო მე მინდა და სწორედ ეს თაობა რომ გიცაცხადებს. აი ეს მე მინდა და მეკითხა თქვენთვის რამდენად ყოველთვის რამდენად ხართ ობიექტური, როდესაც საკუთარი შვილის შვილების შემოქმედებას ან მათ თუდად ნააზრებს. შეგიძლიათ იყოთ ობიექტური. არა, ობიექტური ვარ. ესე იგი, რაღაცები მომწონს და რაღაცები ნაკლებად მომწონს. ალბათ ახლა ობიექტური და არა, ახთენ ზეგავლენა. ის რომ ობიექტური რო არ ვიყო, მაშინ ყველაფერი მომეწონებოდა, ვთქვათ. აჰა, და ყველაფერი არ მოხდა. არა, ნამდვილად არა. ესე იგი, მაგრამ არის რა საკვირველი. მეტაფორის ამბავი არა, ხელოვნება მეტაფორაა. და თქვენი თანხმობით არის მეტაფორა, რომელიც მომწონს და არის მეტაფორა, რომელიც ნუ ჩემთვის არ არის არაფერი, აფეს არ მომწონს. და თქვენ აი მწუთას წარმოთქმულ მოსაზრებას თუ ეთანხმებით იმის თაობაზე, თუ როგორი აუცილებლობა ირაკლი ქართული კულტურისათვის? ვიცით რა, ამაზე მე გითხარი, თუ წინა თაობა უფრო მოკრძალებული იყო. მოკრძალებული შეიძლება იყო, მაგრამ როგორც ირაკლი უფრო კომპრომისული იყო, მაგრამ კომპრომისული იყო არა მარტო თქვა ესტაბლიშმენტ там есть и мимартулебаში და თავრობასთან მიმართულებაში არამედ კომპრომისული იყო აგრეთვე ну რაღაც იმ ნორმებთან მიმართებით. აი ეს უფრო აღაზე სიტყვა ვიხმარეთ, რომ არ გაღიზიანდეს. მორიდებული? მორიდებული. აჰა. უფრო ლოიალური სიტყვა აღარ თქვა. მორიდებული. ნებაც. ესე იგი მიღებულ ნორმებთანაც უფრო კომპრომისული იყო რა საქმე. მონებრივია და ამაში ალბათ საწყენი არაფერია თუნდაც უფროსი თაობისათვის, იმიტომ რომ ჩვენ შემდგომი თაობა ერეგლი ალბათ ზუსტად ასევე იყვის, რომ ჩვენი თაობა შედარებით მოკრძალებული იყო. დარწმუნებული ვარ, რა ჩემი შვილის თაობა მე უგრძნობი ხარ, ჩემი შვილთან მაქვს კონტაქტი, რომ ესენი ნაკლებად მორიდებულები არიან, ვიდრე ჩვენ ბევრად. და საბოლოო ჯამში მივიდიოთ ერთგვარ კულტუროლოგიურ ანარქიამდე თუ არა მაინც? იცი რა, ანარქია მაინც თავისთავად მე მგონი შანსი არ აქვს ანარქიას, იმდენად კანონზომიერებები ფაქტურად მაინც არსებობს და ყველა თაობაში მაინც ჩნდება რაღაც ბალანსი. ამას არ აქვს მომავალი. არა, არა, არანაირი შეიძლება ხე გლობალიზაცია ეტაპზე იყოს ეს და შემდგომ ნუ იცი რა არის ეს როგორც განთავისუფლება, როგორც სცენაზე გამოდიხარ და რაღაც მომენტში კარგავ კონტაქტს, დაუშვოთ ყველაფერთან და შენ რჩები მარტო და შენ არაფერი არ გახსოვს და ჩართული ხარ რაღაცასთან, რაც შენ არ იცი რა არის. შეიძლება დაარქვა ღმერთი, ფაქტიურად ანარქიაში ხარ, განზავებული ხარ და შენ აღარ ახარ შენ, ხო? მაგრამ მე თავდება ეს მომენტი, შენ დაინახავ რა აქ არის მიკროფონი, აქ არის შენი ინსტრუმენტი, აქ არის ვიღაც ადამიანი, რომელიც გიყურებს, აქ ვიღაც გიღებს კამერა და შენ ბრუნდები ისე. ფაქტობრივად ეს არის იმპროვიზაცია, როგორც ჯაში, გადაცათო ხარ ჯაზი, რომ არის იმპროვიზაცია, სადაც შენი კარგები ფაქტობრივად შენ ხო დაკარგული ხარ იმ წუთას. შენც აღარაფერი აღარ არსებს, მაგრამ მე რა შენ ბრუნდები სახში, ხო, იმ თემასთან. აუცილებლად. იგივე მომენტი ალბათ კულტურაში. თუ მოდულაციებს აკეთებ იმპროვიზაციის დროს, მე საწესო. არევების გარეშე, ნგრევის გარეშე შეუძლებელია შენება და დაკარგვის გარეშე შეუძლებელია პოვნა და დაბრუნება უკვე საკუთარ სახლში. რა აზრი აქვს მაშინ საკუთარ სახლში დაბრუნებას, თუ შენ ერთხელ მაინც არ არ ხარ გასული? გასული სახლიდან თუ არ ხარ, მაშინ დაბრუნების აქტიც არ შედგება ბუნებრივი. შველი ხადაქციო ასახელს. რა ეძებ ასახელს და ძალიან ძლევია რომ იპოვო. უკანასკნელი 10 წელი განსაკუთრებით დამოუკიდებლები ვარ და შეშულებივად დაგქცევა. შენ უკვე პირდაპირ მიშველობით ამბო? ყველა მიშველობით ვარ, იმიტომ საქართველოს საერთოდ ეშინო და ყოველთვის ეტყობა სტრიპტიზის. ყველანაირი გაგებით. ყველანაირი გაგებით. და ეხა დაუდგა სწორედ დრო საქართველოს და ქართული კულტურამ უნდა გამოავლინოს, უნდა აჩვენოს სოფლის. არა, ძალიან უყვარდა ყოველთვის სტრიპტიზის ყურება, ოღონდ. ყურება უყვარდა, მაგრამ ეხა უკვე მოუწევს ჩვენ. ყურება ქართულ ტურისტს უყვარდა, ხო, ჩუბად, ხო. ჩუბად. და ნაწილობა ქართულის ხელმძღვანელს არ გაიგო ამის თაობაზე, კიდევ ვიღაცას. და ირაკლი, მე მინდა რომ ცოტა მოუბრუნდე სწორედ კონკრეტულად შემოქმედებისაკენ შენ თუ რატო ჩნდება, ვთქვათ, ლექსთან ერთად, აი რა აუცილებლობა
მშობლობა ბადებს რომ გაჩნდეს შენს ცხოვრებაში მუსიკალური ბგერა, ინსტრუმენტი, ხმა, შემდგომ გაჩნდეს სტილო, გაჩნდეს ფუნჯი და ასე შემდეგ. ანუ რატო ხდება ერთი სფერო არ არის საკმარისი ბოლომდე დახარჯვის თუ სწორედ აი ამ კომბინაციაში, ერთად ყოფნაში აი ამ ყველა დარგის ყველა საქმიანობის არის რაღაც ყველაზე მთავარი საკითხი. ხო, ხო, პირდაპირ გიორგი მთავარი ხა ჩემთვის რაც მე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ გითხრა პირველ ყოვლისა მე ვარ კომპოზიტორი. მთავარი ჩემთვის არის მუსიკა, მაინც მე დავიწყე 3 წლის ვიყავი მუსიკის წერა და დღემდე წერ ამდენი წელია მუსიკა. მაინც პირველადი არის ეს. პირველადი რა თქმა უნდა არის მუსიკა და უკვე მეორე რა თქმა უნდა ჩნდება ტექსტები, ჩნდება ჩემი აი როგორც ახლა ლაპარაკებ რაღაცაზე ლაპარაკობ, ჩნდება პოეზია. ეს ყველა შენი ტექსტია როგორც მე ვიცი, ყველგან. კი, რა თქმა უნდა. ჩემი ტექსტებია, მაგრამ მაინც პირველადი რა თქმა უნდა არის მუსიკა და ახლა როგორც ხო აი ლაპარაკობ მაგათ აი შონბერგზე, სადაც აუცილებელია იყოს დაუშვათ იგივე არის ნაწარმოები, სადაც ტექსტუალური დატვირთვა აუცილებელი თვითონ ბგერას რა ეს სიტყვა აღარ მესეჯი აღარ მინდა ვიხმარო რაღაც იმდენად იხმარეს ბოლოს. აი ბგერას თვითონ ინტონატიურად რაც მოაქვს გესმის, აი ეს აუცილებლობა არის უბრალოდ, თორემ არის ნაწარმოებები, სადაც შეიძლება საერთოდ არანაირი სიტყვასთან მიახლოებაც კი არ იყოს საჭირო ნოტის. მაგრამ ჩემთვის მაგალითად ჩნდება რაღაც ნაწარმოები, სადაც უბრალოდ ეს ითხოვს ჩემი აი ეს სტრუქტურა მუსიკალური, რომელიც მე ავიღე კომპოზიციურად ითხოვს რაღაც გარკვეულ ტექსტებს. ამიტომ ჩნდება უკვე თავისთავად ტექსტი, აი ვაპატიო. ბატონო, შევერვე და ტექსტი ფონეტიკაა შენთვის, ეს იგი ბგერა თუ სემანტიკაა და მნიშვნელობა და აი მნიშვნელობასაც აქვს იმ სიტყვა არ გინდა რომ ახსნო მესიჯი, მაგრამ მასაც აქვს ეს მესიჯი თუ არა. კი. მე დარწმუნებული ვარ რომ არის იცი როგორ მაგალითად ახლა ძალიან ბევრი იყო აი ლაპარაკი აფრენი რო იყო ჩემი ცნობილი კომპოზიცია და რატო გამოიწვია პრინციპში ეს იყო აბსოლუტური ჩამოყალიბებული მედიტაცია რომელიც არის აბსოლუტურად ჩაკეტილი ესე იგი არანაირი სემანტიკა იგი მთლიანად არის რეალი ფორმა მაგრამ იქ უკვე შიგნით ჩნდება სივრცე რომელიც ჩნდება მხოლოდ მედიტაციის შემთხვევაში, მხოლოდ გამეორების შემთხვევაში. იქ რომ შემოიტანო დავუშვათ სხვა და რამოდენიმე კიდე ელემენტი, აბსოლუტურად დაიშლება ეს ფილმი. შენც არა, არის აი ხონდა ვიფიქროთ კიდევ რომ ჩვენთან თანამონაწილე ვიღაც შემოდის, რომელიც ასევე უნდა ავიდეს ამ რანგში. და ეს შესაძლებელი ხდება ეს თანხვედრა. რა თქმა უნდა, ეხლა რამდენი ადამიანი იყო, ვინც აბსოლუტურად ზუსტად მიიღო. რა თქმა უნდა, ყოველთვის არის ის ძალიან დიდი რაღაც massa გარკვეული ადამიანები, ვინც საერთოდ არ იღებს მუსიკალურ ინფორმაციას, ან ვერ იღებს, ან უჩდება ნეგატიური დამოკიდებულება საერთოდ ყველაფრისა. მე რას მინდა უკაც რა ჩავთავ, მე რა მინდა, ოდესაც მე მივდივარ მუსიკალურ ნაწარმოებს მოსასმენად ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე როდესაც იყო კლასიკური მუსიკალური თქვა და არიყო და გარკვეული გამიჩნარა. მე ვჯდები სავარძელში, ჩემ გასაკმაოდ შორს არის ხშირ შემთხვევაში თქვა ესტრადა, სადაც არის საკონცერტო ორკესტრი განლაგებული და მე ვარ სულიად ესეთ გამარებაში, კი რა თქმა უნდა ჩემი ილუზია გადადის და ჩვენ ერთობლივად ვის ვიღებთ აი ამ საოცარ სიამოვნებას ხატო ნატურამ თაზიერებისა, მაგრამ ეს მაინც არის გარკვეულად გამიჩნული, იმიტომ რომ რაღაც სცენაზე უფრო სხვაგან არის. აი იქ რომელსაც იმ სამყაროში რომელსაც ქმნის შენ, აქ არ უნდა მოხდეს მე ესე მეჩვენება, აი ეს ერთგვარი გამიჩნა რომ იქ არის მუსიკოსი და აქ არის მაყურებელი, ეს რაღაც ერთობლივად უნდა წარმოდგეს. აი ეს სწორად ვიგებ და ეს ხდება თანა ცხოვრება ერთობლივი თუ არა. იცი როგორ არის გიორგი, რომ მაინც ჩვენი სფერო უფრო დემოკრატიულად ითვლება დაუშვათ იმ რასაც მე არ მინდა საერთოდ გამომიჯნოს აკადემიური მუსიკა, იმიტომ რომ თვითონ მუსიკალურადაც მე ვთვლი რომ მე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ მთელ მე-20 საუკუნეს და სწორედ იმ მუსიკას რომელსაც რა ვიცი აკადემიურს ეძახიან ან მოდერნს ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ მე არ შემიძლია ვთქვა რომ მე დაუშვათ ან როკენროლს ვასრულებ ან მღერ ან ჩემთვის მნიშვნელოვანია დაუშვათ მარტო ჯაზი. ამიტომ მე მგონია რომ უბრალოდ ჩვენი დღევანდელი მუსიკოსების, თანამედროვე მუსიკოსების მდგომარეობა, რაც უკვე მე-20 საუკუნე თავისთავად მოიტანა პოსტმოდერნმა მთლიანად, ჩვენ უფრო დემოკრატიულ სივრცეში ვიმყოფებით მთლიანობაში და ამიტომ ეს ერთიანობა, რა თქმა უნდა, მე გეთანხმები რომ ჩვენ უფრო ერთიანები ვართ ჩვენს მსმენელთან რაღაც მომენტში. ეს ერთიანობა შეიძლება ამას გარკვეული რაღაცა ვულგარული ელემენტიანად აი ეს ვულგარული ელემენტიც აქვს, მაგრამ ნუ რა სიზამ ეს არის დემოკრატია.
კან გამომდინარე პლუს დემოკრატია ვულგარულია თავის დემოკრატია მაგაში გეთანხმები თუ ცერემონიული არ არის და ამიტომ მას რაღაც ვულგარული ელემენტი აქვს მაგრამ აი სწორედ ეს არის რომ ატყუებს ხალხს ზოგჯერ ხო მაგრამ გესმის ამას პოზიტიურად უნდა შეხედო რახან ჩვენი თანაცხოვრება ფაქტიურად შესაძლებელია მხოლოდ ამ გარემოში და ამ ურთიერთობებში მაშინ ჩვენ უნდა მივიღოთ ის მუსიკა, მივიღოთ დაუშვათ ის ხელოვნება, რომელიც აერთიანებს სწორედ ამ ხალხს, ამ მასას. და არ უნდა შევხედოთ ზიზღი და ვთქვათ, რომ აი ეს მასიური მუსიკა და აი ჩემთვის ელიტარულია, მე წავედი და იქ ჩემი რაღაც. შევხედოთ ამას პოზიტიურად. მაგრამ არის თორა დროსთან მიმართებაში იგი დროსთან მიმართებაში ძალიან მარტივად რო ვთქვათ მუდმივი. შეიძლება იყოს თუ არა ეს არა აი მას გულისხმობ, ამიტომ იმდენს რაღაც გავმიჩნდა, იმიტომ რომ მარადიული ამას გულ. შეიძლება იყოს თუ არა ეს. თუ ამის აუცილებლობაც არ არის ამ ეტაპზე. არ არის ამის აუცილებლობა. ესე იგი თვლით რომ ხელოვნების ავკარგიანობის ისე ძალიან მარტივად რო ვთქვათ განსაზღვრული დროის ფაქტორი არ არის. იცით როგორი არის, რომ მე მგონია, რომ ეს ჩვენი პრობლემა არ არის ფაქტიურად. იცით ამის განსაზღვრა, ეს მარადიულია თუ არა, იმიტომ რომ მარადიულობას განსაზღვრავს დრო თვითონ და განსაზღვრავენ თაობები. ჩვენ ვაკეთოთ ის, რაც დღეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი. შინაგანი მოთხოვნილებაზე ელაპარაკი. შინაგანი მოთხოვნილება. დავიკმაყოფილოთ და ვეცადოთ, რომ ეს იყოს ესთეტური, ჩვენი გაგებით ესთეტური. და მე უკვე იმსჯელონ ამაზე უკვე სხვა საუბრები. მაგრამ არის თუ არა იგი თავისუფალი, ანუ შენი ხელოვნება არის თუ არა შინაგანი თავისუფალი? მე რა მინდა ვიკითხო, რომ აი ეს თაობა, რომელსაც ჩვენ ვეკუთვნით, არა, მაინც როგორ ფიქრობ, მუდმივ სწრაფვაში ვართ თავისუფლებისაკენ და ვახცევთ თუ არა ამ თავისუფლებას? ან არის თუ არა მომენტები, როდესაც ჩვენ მაქსიმალ პიროვნულ თავისუფლებას ამახაბარებთ ხოლმე? იცი რა არის, უმრავლესობა მაინც ეს უკვე ძალიან ინდივიდუალური სფეროა, გიორგი, იმიტომ რომ არის ხა ჩვენ თაობიდან ადამიანები, ვინც შოთ გაჩერდა. ვინც აღარ წავიდა წინ, ვინც აღარ ეძებს, ვინც აღარ არის იმდენად მდიდარი, რომ ეძიოს ახალ. და ის გაჩერებულია ეს ადამიანი და ხა ვიღაც მოვა ჩემთან და აი შენი თაობის მე ვიტყვი კი ეს ჩემი თაობის არის, მაგრამ ის აღარ არის ჩემი თაობის, იმიტომ რომ მე უკვე სხვა თაობის ვარ. მე 18 წლის ვარ უკვე ისე. მე შეიძლება 20 წლის მერე კიდე 18 წლის ვიყო და ვიღაც შეიძლება უკვე 200 წლის იყოს და საერთოდ სხვა თაობის. ეს იკარგება მე, ეს ძალიან ინდივიდუალურია. თაობა არის მაშინ, როცა ეს იწყება. და მე თაობის რაღაც ნაწილი ფაქტიურად ყვება და კულტურაში რჩება სალვადორ დალი, რჩება პიკასო, რჩება ლეჟე, რჩება რამოდენიმე ადამიანი, მაგრამ ეს თაობა მთლიანად ქრება. და ეს სიმპტომატურია ყველა თაობისთვის, ამიტომ და თაობა ბერდება კიდეც. თაობა ბერდება, მაგრამ არ ბერდება პიკასო, არ ბერდება სალვადორ დალი და არ ბერდება მოცარტი. და ყველაზე უფრო მეტად რომელი ასაკია ალბათ შინაგანად გულისხმობ, რომელსაც შეუძლია ქნადობა, როგორ ფიქრობთ? მე მგონია შინაგან ასაკზე მაგალაგი და არა თქო გოვეთემ დაწერა თითქმის 100 წლის მიღწეულობა მისი. ხო იცი რა ვიცი, ეს ძნელი საქმეა, იმიტომ რომ ყველა ასაკი არის ღვთაებრივი. იმ თვალსაზრისით, რომ ყოველთვის შენ შეგიძლია დაამყარო კონტაქტი შენ საკუთარ თავთან, თუ გინდა დაარქვი ამას ღმერთი, თუ გინდა დაარქვი ამას საიდუმლოება, რაც გინდა დაარქვი. მთავარია მოხდეს აი ეს დამთხევა. აი ეს მომენტი დაემთხვეს შენი განზავებისა სივრცეში, აი შენი შეგრძნების. როგორც ახლა უკვე mass media-ში არის, აი შენ შეგიძლია ერთი ვიდეო გადაიღო და ყველა ნახოს. აი ვიდეოს გარეშე თუ დაგინახავს შენ ყველა და შენ თუ შეიგრძენის, აი შენ დღეს აგზიხარ, მაგრამ შენ სულ ყველა ხედავს, მაგრამ ისე კი არა, რომ შენ ვიდეოს ატრიალებენ. არა, უბრალოდ სულ ყველა ხედავს და შენ სულ ყველას ეუბნევი შენ სათქმელს. თუ გინდა იყავი 5 წლის არ აქვს მნიშვნელობას ფაქტში არანაირ დასას. შენ ბედნიერი ხარ უკვე, იმიტომ რომ შენ ხედავენ, შენ ელაპარაკები უკვე ადამიანებს ისე, რომ შენ შეგიძლია ეს ტელეპათიური შეიძლება დავარქოთ, ნუ ესეც რაღაც ეს სიტყვა ბანალური, მაგრამ აი კონტაქტი სამყაროსთან და აი ეს ბედნიერება არის, სწორედ ახლა დავუშვათ წმინდანებში და აი იგივე ბუდისტებში ეძახიან განსხივოსნება, სხვადასხვა ადამიანები, კომპოზიტორები ეძახიან შთაგონებას და რაღაც მილიონი რაღაც მომენტები არის, სხვადასხვა ნერჩელო სხვა
სხვადასხვა კურსებიდან დაინახო ეს მდგომარეობა. აი ეს ბედნიერების მდგომარეობა არის ხელოვნება და არის კულტურა. და რამდენიც უფრო მეტი ადამიანი შეძლებს იგივე საქართველოში და უფრო თუნდაც ჩაერთოს აი მდგომარეობაში. იმდენად უფრო განსხივოსნდება ჩვენი ქვეყანა, ანუ იმდენად უფრო გავიხსნებით ჩვენ სამყაროსთვის და აღარ შევცხვება ჩვენი შიშის. და მე მინდა ამ შემთხვევაში ორივეს გკითხოთ, ბატონ ერაგლი, რა მდგომარეობა, რა როლს, რა ფუნქციონალურად გულისხმობ ამ შემთხვევაში, როლს თამაშობს რწმენა და რელიგია თქვენი ცხოვრებისათვის, ერთი თაობისთვის, მეორე თაობისთვის? თხოთ. ჩემთვის ეს ძალიან ინტიმური საკითხია და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ ვილაპარაკოთ. ერაგლი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემთვის რწმენის გარეშე და რელიგიის გარეშე შეუძლებელია კონტაქტი სამყაროსთან. იმიტომ რომ აი ჩემთვის ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი და უშუალოდ იგივე რწმენის ფაქტორი და რელიგიის ფაქტორი, როგორც აი პრიმიტიულად თქო კვება. მე ვიკვებები რწმენის, მე ვიკვებები, რომ რელიგია თავისთავად ეს არის უდიდესი კულტურა. ეს არის ის ინფორმაცია შენახული ჩვენთვის, რომლის არ გამოყენება დღეს არის აი უმეცრებაზე, რა ვიცი, მე უფრო მეტი. იმიტომ რომ ეს არის უდიდესი კულტურა და ამის არ გამო, ამის არ შეგრძნება, ამაში არ შესულა. მე არ გულისხმობ აბსოლუტურ ეკლესიურობას, რა არის მართლა განწმენდილი ხალხი და არის ხალხი, ვინც აბსოლუტურად უნდა ცხოვრობდეს იმ ცხოვრებით, მაგრამ ამასთან არ შეხება და ამასთან არ ზიარება, ეს არის აბსოლუტური უმეცრება. და ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ჩემი დღევანდელი ცხოვრების და მე მგონი უბრალოდ ბოლო დროს, რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტად აქცენტირებულია შეიძლება ჩემ ხელოვნებაში და უფრო მეტად მოსჩანს ვიდრე 10-15 წლის წინ. ხო, ეს ამიტომ დამებადა ეს. ხო, მაგრამ ნუ მე მგონია, რომ აი მთელი ჩემი ცხოვრება მე ვცდილობდი, რომ რაღაც დონეზე მაინც ყოფილიყავი ახლოს იმ საიდუმლოებასთან, რასაც ქვია რწმენა. და ბატონ გელა, თქვენთან ალბათ აი ამ ჩვენ ინტერვიუს მოსულ ერთ რამ მაინტერესებს. ირაკლის შემოქმედება არის თუ არა ლოგიკური დაგრძელება თქვენი იმ გზის, რომელიც დაიწყეთ მარა პროფესია დაიწყეთ შემდგომ? ხო და არა, ეს თუ რაღაც ფატეხილია მაინც. არა, რასაკვირველია, არა, მე ვერ ვიტყვი მასაზე დაგრძელება იმისი. უბრალოდ მე როგორც თქვი, რასაკვირველია, ჩემი სწრაფვა, ესე იგი იმ დროისა იყო მიმართული, ესე იგი იმავე ვექტორით, მაგრამ გაგრძელება ეს ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ არ შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მოხდა ჩვენს ცხოვრებაში, ისტორიაში ბევრი რამ მოხდა და მე ყოველი ადამიანი მაინც უნიკალურია და ისე არ შეიძლება აგრძელებდეს ეგ ვინმე ხალხს და ირაკლი ფიქრობ, რომ მაინც მისი ხედვა, ესე იგი სამყაროსი ძალიან განსხვავებულია ჩვენგან. ჩვენ ძალიან ბევრს საკითხს შევეხეთ, რომელისგანაც ალბათ რაღაც ძალიან თორე რაღაც მნიშვნელოვანი მაინც დარჩება მაყურებლისათვის და იყო დღეს აქ იმერიონში. და საბოლოოდ მინდა ვთქვა, აი რა, უბრალოდ არა, მე არა, თქვენ თქვით ბატონ გელა, იმიტომ რომ მე ვერ მივცემ ჩემ თავს უფლებას მას მერე, რაც თქვენ ძალიან ღრმა და საფასლიანი ცოდნა გამოავლენეთ თანამედროვე და არაფო თანამედროვე კულტურის და მუსიკის, ამიტომ თქვენ თქვით ბოლოს, რა გვინდა რომ ვთქვათ აი აქ იმერიონში, რა შეიძლება რომ ეს დაანთავოთ. მე მაგერ თავში მომდის ასეთი რამ, რომ ვიცით, ხვალ გაჩნდება ანეკდოტი. ანეკდოტი? ანეკდოტი არ ფიქრია. ხო. ანეკდოტი ასე დაიწყება. აბა რა. ქიბერიოში
იჯდა სამი სვანი და ლაპარაკობდა შონბერგს. შონბერგს. ძალიან კარგი. მას ასე ახალი ანეკდოტი. ერთი ჩართოდანი და ორი ჩარგული. დიდი მადლობა.